დევნა და თვალთვალი, რომელზეც უცხოელი ჟურნალისტები წერენ, დედოფლისწყაროშიც დაფიქსირდა. ერთი თვეა რაიონში ქართული ოცნების შტაბის წინ ფორდის მარკის მანქანა დგას. კოალიციის ოფისში ამბობენ, რომ მანქანაში მჯდომი ვინმე, გელა, ლეკაშვილი მათ მუდმივად უთვალთვალებს და აკონტროლებს, ვინ შედის და გადის შტაბში. თავად ლეკაშვილი კი თვალთვალის ფაქტს უარყოფს და კახეთის საინფორმაციო ცენტრს ასე პასუხობს: ბუნებასთან ასოცირებას ვახდენ, მიყვარს ბუნება, ფოთოლცვენა და ამიტომ დგავარ აქ. ლეკაშვილი ტელეკომპანია რეალ ტივის ოპერატორია. ფილიდან საღამომდე ფორდის ტიპის მანქანა ერთსერ 669 დგას და გვითვალთვალებს, ვინ შევა, ვინ გამოვა. მაგათთან ერთად იყო ერთი ჯგუფი ჯიპი დიმ 29, რომელიც ახორციელებდა იგივე ქმედებებს, ყველას იღებენ და დაფიქსირებული მყავს ეგ თვითონ ეს გელა ლეკაშვილი, რომელიც შედის შემდეგ ნაციონალური მოძრაობის ოფისში და ეტყობა იქ გადაცემს. ბატონ ფარ თვალთვალი მეუბნებ აქ ოდგევა და ჩემი ეს ბუნებასთან ასოცირებას ვაკეთებ. უბრალოდ აქ გავიზარდე, აქ დავიბადე და აქაური ქალი და აქაური ფოთოლცვენა მიყავს. გელა ხართ ლეკაშვილი, ხო? და სად მუშაობთ? რეალ ტივის ოპერატორი ვარ. დედოფლისწყაროს რაიონში. კი ბატონო.